ლიკ შენ არაფერი გაგიგია? რა უნდა გამეღო ხროტინი? ადრე თუ გვიან მაინც მოვიდე. ისე დაცხამ დავხმ რიცხოვრება. ახლა ეგღამაკლია ელიკო დავხმ. მაშინ ავიღოთ და გადავალდოთ გადავში. ან ძაღლებს მიუყვი. ერთი წელი ხომ იყოფთ. შენ დაბრუნება. მართალია ცოტა კიდევ გვიან და მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. შეგიძლიათ დამარხვა? დამარხავით ამ მკვდარს. როგორ მოგიქცეთ მის ვერ ვიცხოვრებ მათთან. ამ სამოთხეში ხდება.